gosta de fazer ozia. Essa novinha que tá na volanda, gosta de fazer ozia. Você tá em cima da piroca, 24 horas por dia. Ela é negada, você é maravilha. Moje salamy, pitme gobreba Megi. Ja sam Navar da vnudi momdeno video tip. Dres chamoguvidam, a ja set ja manatebi. Rasats a ja khla chvet kventan ertat gauxni da davagemonev. Amiton dagvikhmareba energetikuli sasmeli, romlasats ar gava reklamet, amiton ro shimoti var da, anu shimoti meki ar var tsesi tken gamodihart romeli energetikuli sasmeli tsaris, mara khmas usminet. Оу, амазе кай рамის თალეს ადამიანი? მოკლედ გვაქვს რამოდენიმე ამანათი და კადრში ვიცით, ცოტა ჩვენ ვარ გოდიში თქვენაირად ვერ დავაყენე შტატივი. გვაქვს აი ესეთი კლავიატურა, რომელსაც ბოლოსგან ვიხილავ, იმიტომ რომ ყველაზე გემრიელი ლუკმა ბოლოსში უნდა გამოვიდესო. მოკლედ პირველი არის ესეთი. ეს არის თამარი. აუ, რა кай რაღაცაა ე. ამას ესე შემოვიხოთ წელზე. Да. А сега вот. Да, самекнева, да. Ну, эскайя. О'кей. Шемдеги ньюти, ой, я скадавагдо такет. Шемдеги ньюти არის сахрахницы. А я как гачунет. Вот шефутулия. Там нас хоть и арак. ესეთი საყურები რაღაცაა. აუ, რა кай რაღაცაა. მოყვება ყველანაირი თავი, რაც კი შეიძლება კონდეს. და დაატრიალებ ესე და მოუშვებ თან. აი ესეთია. მას აქვს 32 ყველანაირი თავი. ია ესეთი. ყველანაირი თავი აქვს თითქმის და ძალიან კომპაქტურია ჩემი აზრით. ნებისმიერ რამაში ნებისმიერი ადამიანი გამოიყენებს. შემდეგი არის ეს ხელის ტატუები, რომელიც გამოვწერე რამოდენიმე წელი. აქედან იხსნება. გვაქვს აი ესეთი ხუთნაირი, ესე ვთქვათ, ტატუები ხელისთვის და ავიღებთ ერთ-ერთს მაგალითად და იმას გაჩვენებთ, როგორი რაღაც არის ეს. ამოღებისთანავე იგრძნობა, რომ ძალიან თხელია. ეხლა ამაზე იმედია რაღაც მე საშნელება მიმს არ გამიკეთებენ. ეს უნდა გავიკეთოთ ხელზე. აუ, რა кай რაღაცაა. აუ, მიკროფონი. ესეთი რაღაცაა რა. ვა! ხო, ესეთი რაღაცაა. მოყვება, ეს არის მხოლოდ ერთი ხელი, იცოდეთ? და მაქვს ასეთი 4 ცალი, ანუ 4-ვე ხელზე შემიძლია, ფუ, ანუ 4-ვე ხელზე ვერ გავიკეთებ, მაგრამ შემიძლია ხელზე და ფეხზეც გავიკეთო რა. ამიტომ ცუდი არ არის guys. და შემდეგი ნიუტი არის, აი ეს ზიპი. აი ესეთი რაღაცა. ეს არის ძალიან პრაქტიკული რაღაცა, ვისაც ძალიან ბევრი კაბელები გაქვს და არცით რა უქნათ, უბრალოდ ესე ამას ასე ახსნით და დააწებებთ და მოაჭრეთ მერე ნებისმიერ ნაწილს. საკმაოდ კარია. არ იღუნება. და იმედია კარგი მასალა კი არ და იმედია კარგი ხარისხი იქნება რა. შემდეგი ნიუტი არის, აი ეს რაღაც, რაც არ ვიცი რა არის საერთოდ, არ მახსოვს რეალურად. აი ესეთი შავი პარკია უბრალოდ. მართლა არ მახსოვს რა არის. იმედია რა აი გამოვიწერე და რაღაცა დებილობა არ იქნება. ვა, ეს რა არის ხო? შემიძლია გავხსნა. ა აა game zone. ეს ერთი game zone სტიკერი. მეორე არის. აა მეორე არის, თუ როგორ უნდა მივაკრათ. ამის ინსტრუქცია საუცხობოდ. ამას აუცილებლად უნდა ვაკრავ აი ამ კედელზე. იმიტომ რომ why not, ხო რა, იმიტომ რომ რატო არა.
შემდეგი ნივთი გვაქვს, აი ეს რაღაცა 5, რომელსაც დაწერია რომ არის 3 ვატი აუთპუტი ჩარჯინგი, ბატარია არ აქვს და 600 მილიამპერზე შეუძლია დატენვა რა არის. მინდა კარგად ხნავს ხო კადრში. აა, solid panel-ი. Ну хо. ძალიან кай რაღაცა ესეც. ამას გავტესტავ მე აუცილებლად და მოყვება თავის USB, რომლითაც შეძლებთ რომ იმასქნათ გიორგი. კარჩი, ამ solid panel-ით შეგიძლიათ რომ უბრალოდ თქვენს ტელეფონზე დააკავშირდეთ, შეერთოთ ეს USB-ზე შეერთოთ თქვენი ტელეფონი და შემდეგ უბრალოდ შეგიძლიათ რომ დადოთ ეს მზეზე და დაიტანება თქვენი ტელეფონი USB-ზე. ანუ ეს кай იქნება, ლაშქრობაზე ან სადმე არ თუცახოთ. და დღევანდელი ბონუს 5 სტუდიაში ასეთია, რომლის განხილვაც და გახსნაც ყველაზე მეტად მაინტერესებდა ჩემი, რამდენად არის შეფუთული, ორსულად არის 5. ჩემი YouTube-ის განმავლობაში ყველაზე მეტად ეს არის კლავიატურა 60%-იანი. და თვით კლავიატურა, აუ, რა ლამაზია, ძმა. ну ეს კაბელით არის? What the fuck? მე უკაბელო რატო გამოვიწერი აბა? აი, მანუალიც გჭირდება, ეს რაღაც აქეთ გადავაგდოთ და ხმა. აუ, რა кай რაღაცა. просто ის ზემოდან სტენდები არ მოყვება. кай. კაბელი აქვს საკმაოდ წესით, საკმაოდ გრძელი. ყუთში სხვა არაფერი არ დევს გარდა მანუალისა. მანუალი წავიკითხოთ აბა. აი, საკუჭდება, ეს არ ჭირდება. 61 ღილაკი აქვს. ну ხო, чуდი არ არის წესით, იმიტომ რომ. кай, ეს ამოვიღოთ. 5 ნუ აღარ გჭირდება წესით. და კლავიატურის ერთება. უჰუ, რა ლამაზია. ამას ეხლავე გავტესტავ. მოკლედ. ну ღილაკები მუშაობს, ეგ რა თქმა უნდა. Windows-ის ღილაკიც. Control Enter-ი იყო, ანგონი შეცვლა თუ FN Enter-ი. ქერები სანახად, სადახატია. აგი? ციტელი ესა, ცისარტყელა. აი ესენი აქვს. ეს ციტელია. აა, სიმსიმებს სხვადასხვა ფერზე, ეს RGB-ა მთლიანად, ეს ფერები ნელ-ნელა იჩხება და ეს არის სინათლის დაწევა, ეს არის სინათლის უა, სინათლის დაწევა სად არის? იქ არის. შეადარეთ სად ჩემი კლავიატურა და სად ეს. აი, ეს ნაწილი არ აქვს რა. აქეთა ნაწილი არ აქვს. ხო, ყველაფერი განვიხილეთ. ხო, მოკლედ, მინდა გითხრათ, რომ ამ ნივთების გამოწერა თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანს, მოიცადეთ ორი წუთი. ნებისმიერ ადამიანს შეგიძლია ამინიშნების გამოწერა. როდესაც ჩემ ამინიშნებში რა ქვია, ამოვანათებ აქ ჩემ კუპონს, ან აღწერაში იქნება ლინკი, რითიც გადახვალთ და დარეგისტრირდებით, ან თუ დარეგისტრირებული ხართ, შეგიძლიათ ჩემი კუპონის კოდი გამოიყენოთ, რომელიც აღწერაშიც იქნება. და მაგ კუპონის კოდის გამოყენების შემთხვევაში, თუ ახალი მომხმარებელი ხართ, დაგერიცხებათ 300 ლარიანი კუპონი მოგეცემათ, ოღონდ 300 ლარი არ დაგერიცხებათ, რა. 300 ლარიანი კუპონი მოგეცემათ, რაც შედეგადაც თქვენ შეძლებთ რომ მიიღოთ 15 ლარიანი ფასდაკლება, 30 ლარიანი, 75 ლარიანი და შეიძლება ნახევარფაში წიყიდოთ რაღაც ნივთები რა. ხო, თუ მოგეწონათ ეს unboxing-ი და ლაიქეთ ვიდეო და თუ გინდათ ჩემი setup-ის review-ს გადაღება, აუცილებლად დამიწერეთ, იმიტომ რომ საკაიფო რაღაცები მოხოდე, უკვე setup-ში სკამი ვიყიდე და რაღაცები. მოკლედ, ჩემი აზრით დღეისთვის სულეს იყო რა. და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ახი და დროებით. Вот так вот, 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 вот так вот